გამარჯობა, მოგესალმებით. საქართველოს პირველი არხის ეთერში ტრადიციულად კაცებია. დააქავართ. როგორ ახართ? როგორ ახართ? კარგად დაიწყო. არა, ეს მაინც ნახე როგორ ჩასაფრებული. აბა ერთი რა სიტყვისა ესეთ სახით იჯდა. შენ ჩამოგივიდა ისეთი აპარატი, რომ ამას დაანებეთო ცოტა ხანით. აა, ო, სხვათა შორის. აი ამითი გამაჩუმა რა. საფრენი. აა, ხო, აპარატი რა, ფრთა. ფრთა ესე ქვია, ხო. პარაპლანის ფრთა. ჩასაჯდომი ჯერ არ ჩამოვსულია და სხვისაში ვზივარ, მაგრამ სხვისაში ვზივარ, ეხა რაღაცა ვერ არის. სხვისი ავიღე. აბა ისე რა შეიყენებ იმ ფრთას? სხვისას ჩასაჯდებით და სხვისი ჩასაჯდომით დაუფრთ. ამ ფრთაზე არის მომული ეს ჩასაჯდომი და სხვა ჩასაჯდომი მოაბა. იმის ჩასაჯდომს როცა იყენებ, ის ვერ იყენებს ხო თავის ფრთას? არის ხოლმე ეგეთი. ძალიან ლოგიკურია. აა შეიძლება იმას ორი ჩასაჯდომი. ეგეც შეიძლება. ხო, ან ბევრი ვარიაცია. თავისთვის და თავისი მეგობრისთვის. რომელსაც ჯერ არ ჩამოსულია ჩასაჯდომი. აჰა. კმაყოფილი ხარ? ფრთით? თუ სხვისი ჩასაჯდომით აი მას. ფრთით. ფრთით კი, ძალიან. კარგი ფრთა გამოდგა. მართლა? ისეთ ხალხმა მირჩია, რომელსაც ესმის ეს საკითხი და ხო, მაგრამ შენ ხო იფრინე, როგორია? მეც კი არა, მარტო მე ვიფრინე. ეგ რა დამსვიდა რაღაცა მან არ არის რაწონამდეა ეგა შენ წამოხვალ არა დაახლოებით მითხარი გეტყვი რა მაგტონაზე არ მომედი რომელი თვის თვის შემეძლება მოგატკი აა ეგ არის 95-დან 115-ამდე ო 115-ამდე ჯაცმული თუ გახდი 115 უნდა იყოს ყველაფერი ერთად ნუ ერთ ერთ სამკვირაში სამკვირაში აპირებ მაგწონაზე დადგომას ჩაცმული თორე გახთილი ეხაც არ მაგწონაზე უფრო დაბლა აბა აიწონე გახთილი ეხა და დრო არ გვაწყვილებ ფოტო გადაიღე ტიტველი ნოჩაუზდები სხვის ჩასაჯდომ მაგდროისი სამის ჩასაჯდომი ჩა ნუ ჩემში ნუ ჩაჯდები პირველ დღეს გავარ საერთოდ ტიტველი ხაერში ნუ იმიტომ რომ არ ამგონია რომ კარგი საყურებელი იყოს ტიტველი ლაბაზე რომ მოფრინავს ანგელოზი ფაქტიურად ხო არ ვიცი ანგელოზი ის როგორ წარმოუდგენია თქინა თეთრი ფრთები რომ აშოვია ანგელოზი ვარ რა ახალი ჩამოგივიდა თუნი ეგეც ნახმარებს დემო ვერსია არი ეგეთი ეშმაკობა ეს შენ დაგცინო და იმაში ლომბარდში იყიდე ტელეფონიო თუ გახსოვს ორი გადაცემის წინ დემო ვერსია ფრთის ვერ გავიგე დემო ვერსია არის იქაც აქვს შოურუმები სადაც უშვებენ ახალთვას და მიდით და ნახულობ რა იქ რაღაც გატესტო ის ნახო და აი ეს რამოდენიმე დღე რო იყო ეს გამოფენა და იმის გატესტილი ანუ ახალი ჩამოგივიდა ახალი ფაქტიურად ახალი და რო გატესტეს შეფასებები რა იყო არა ეგეთი ამაზე გიჟი თუ იფრენს. ანუ ვიდო შოურუმში არ გაიყიდა. და საქართველოში დააგო იმეს ერთი ბიჭი. კი, Facebook-ზე ნახე შეფასებები და ორი ვარსკვლავი აქვს. რას? მაგას. შოურუმს. Facebook-ზე რო ნახე უკვე კარგია. დათო სპერანგი არანაკლებს თან ბეჭდავია ვიდრე ჩემი ფრთა. საბჭოთა პერანგი გაქვს. ხო, მართლა რაღაცა ის არის. პარაშუტის გეშე უკე. ეგეთი კომის მდივნის მძღოლს ეცვალოთ ეს. არა, კაცო, იმათ სოლიდურად ეგ. ტრომბოსის მძღოლს. ძველი, ძველი, ის არის რა, რეტრო მოდას რო აბრუნებენ. პრარაბი რო ვიღაცას არყის მოსატანად გააგზავნი და რაღაცა ეგეთი. ჩემ გულთან ხო იცი ჩაცმაზე ხუმრობები არ მიდის, რასაც მომიტანენ იმას ვიცვამ. რასაც იშოვიან, რასაც იშოვიან უბრალოდ სწორი ფორმა. არ არის პრობლემა. რაღაც უკვე 100 კილოზე თუ აპირებ ჩამოსვლას, უკვე უნდა იფიქრო. რაღაც ერთერში მო 100 კილოზე თუ შემო უკვე შემეძლება ამოვირჩიო, ის კი არა რაში ჩავეტიე. ერთი რომ ძალიან ბევრი შენი დასაცმელი უნდა, არ ვიცი რა მოუხერ ხო იმით რომ ეგეთ ადამიანსაც ვერ იშოვი რა აჩუქო. მესიჯი მოგივიდა? ხო. და ვერ კითხულობ კუბიკებია? გასულან დაუწერი. რა, მარტო იმას ლათინურს კითხულობ? ხო, ქართული შტიფტის ხარდაჭერა არა ეს საათს. ვიგებ. ა, საათის პრობლემაა ეგა? ვიგებ რა. წყაროთი მოვიდა ამ შემთხვევაში მესენჯერით, ვიგებ რომელ ჯგუფში, ვიგებ ვინ დაწერა, მაგრამ რა დაწერა? ისინი წარმოდის ემოჯიები. გული სმაილი. კუბიკი გული. კუბიკი სიმართლე გითხრა, იმდენი კუბიკები მოდის რა ამაში ემოჯი რო ამოარჩიო, რაღაცა ის უნდა იყოს. რატო ესეთი ეკონომიური ეკრანი რატო ამოიჩია? დიდხანს ყოფნის ბატარია და იმით. ანუ სხვა თუ
ესეთ smart დიდ ბატარეიანი, დიდ ეკრანიანი რო დააგერჩია? არ არის ეგეთი. ანუ ფუნქციონალი რო იზრდება, დრო კლებულობს, ან ყოველ მეორეს უნდა ტენორეხ. და ისე power bank-ი რო ატარო ჯიბით. ხო, აი ესე რო გამოიყვანა. აი ამ სარეჩკას შეეთყო. ამ სარეჩკას მოუხდება, აი ეგ რო გედოს. ჯიბით რა ისერს დაიკიდოს, ყველაფერი იკიდია მაინც. სამწუხაროდ რა არის, იცი, ესე ვერ დატენი, უნდა მოიხსნა და ისე დატენი. იმიტომ რომ დასატენი აქ, აი სადღაც გადასაგდები ყო. გადავაგდებ. არა, აი საათია, აი ხა იმის ფრთას ვერ შეედრება, მაგრამ საათად არა უშოთ რა და. ბიჭო, ეგ ფრთა დედალია თუ მამალი? ეგ ლეკოზია. დედალია თუ მამალი? ფრთა ფრთა. ჩიტიც არის დედალი და მამალი. აა, ეს თითქო ქათმებს ითვლია. აი, ერთი ფთა ქათამი, ორი ფთა. რამდენი ფთა ქათამი ყავს? რამდენი ფთა პარაპლანის პარაპლანი? რამდენი ფთა კაკაბაძე? ერთი ფთა გამოდის. ხო. ანუ კმაყოფილი ხარ? კი, ერთხელ ფერი არ გიყიდი. ორი კრები ფრინე და კმაყოფილი. მაგაზე ორი კაცი ვერ დავჯდებით, ხო? ვე. წონა ნახე, ორი კაცი 115 რანერად წარმოგიდგენი. და მე რო დავჯდე და შერო ქვემოდან გამომეკიდო და მითხრა უხვიე მიუხვიე. შერო დაჯდე ტიტველითან ეს ამდა. ჩემ მაკტონაში ხარ რა. და შენ მიზდე. და მე მიზდე. გინდარგინდა და უყურო. თან ქვემოდან. ქვემოდან რომ მოუხვიე მიუხვიე. გადაფონში მოუხვიე მოუხვიე აღარ გინდა. ვაჰ, არა, რაღაცნაირი სურათია. იმ რაიონს რა მახსოვდება ისე. აი, სერიოზულ რომებზე გადავიდეთ, გინდა? ო? გაო? ლეპტოპის ფიჭი. რუსთავში ავტომობილი კატერს დაეჯახა. როგორ? სად? რუსთავში. რუსთავში დაეჯახა ავტომობილი კატერს. კატერს რუსთავში რა უნდა, ხო სწორი შეკითხვაა? ერთი. მაგიტომაც დაეჯახა. მეორე, გზაზე დაეჯახა თუ წყალში, თუ ჰაერში? აა, თუ ავტომობილი დაეჯახა, ესე იგი გზაზე იყო. რატო? შეიძლება რომ კატერი წყალში იდგა და ავტომობილი დაეკანა და დაეჯახა. რუსთავის რუკა გააქნა. მე არ მე სად იყო კატერი რომ რუსთავის რომელ ოკეანეში? მე არ მითქვამს რომ რუსთავის ოკეანეში, რუსთავში წყალში. სად? ანუ რომელიმე კორპუსის ძირში. გასკდა რაღაცა და დაიტბორა? სანამ დაშრებოდა ვიღაცა მოატრიალა კატერი და ჩააგდო. არა, არა, ერთხელ დაწერა განცხადება მუნიციპალიტეტში, ორჯერ. სამჯერ და მე კატერი ეყიდა. პრო იაფიდა უჯდა. ვაშო, ჩემ ქუჩაზეც ეყენა კატერი. მე ვეძახდი ხომალდს. საბურთალოს ქუჩაზე ცოტა რაღაცაა. კაია რო ვენეციაში. არა, არა, რითიც მიახვედრებ ადამიანს. აი საბურთალოზე სად მოვიდე? ორი რაღაცა, ეკლესია და ბენზინ გასამართი სადგური. თეატრი ჩვენთან არ არის, კინო ჩვენთან არ არის, არაფერი. და რითი გავერთოთ ხალხი და პენსიები დაგვიბრუნეს რაღაცა? მე ვცხოვრობ ბენზინ გასამართ სადგურსა და ეკლესია შორის და ნუ ვერაფერი თორე უნებოდი სამახვილი და ზუსტად ჩემ შემოსახვეთან დააყენეს კატერი. და ამოვისუნთ ერა ის ორი წელი. სად მოვიდე? ხომალდთან. რა ხომალდთან? გამოივლი დაინახავ და მართლა დიდი გემი ეყენა. თავისუფლად მაგნებდა, სასტრაფო გინდა, ტაქსი გინდა. ყველა მაგნებდა თავისუფლად. ვინ დააყენა ეგ? არ ვიცი, ვინც წაიყვანა, იმან დააყენა იმედი მაგ. კაი, რა მოხდა, მოგიყვეთ? შიგნით. აი, იცი და ეს გვაწვალე? აგე დავინახე წერია. აა. ტოიოტას მარკის ავტომობილის მძღოლმა სავარაუდოდ საჭე ვერ დაიმორჩილა ტროტუარზე ავარდა მოგლიჯა ღობე და ავტოპარკინგზე სპეციალურად მოწყობილობაზე განთავსებულ კატერს დაეჯახა. გამაგრა წერია სავარაუდოდ. ანუ რაღაც მომენტში დაუშვესო განზრა ხქნა მძღოლს. ავარდა იმაზე. ტროტუარზე ღობე მოგლიჯა და შეუვარდა კატერს. ავტომობილს ეს ბუქსირზე რა დაარებენ ეგეთი კატერი. ორი ადამიანი იმყოფებოდა ავტომობილში და ოთხი კატერში ეს მოუხდებოდა. კატერში იყო მარტო კაპიტანი იყო დარჩენილი. დაუშვა მატროსები და დარჩენი არა ავარია. თვითონ და ბოცმანი. და ბოცმანი ურტყამდა გრანჩს. და მომავალ საზღვაო თავდასხმას გეკმაო. მიითვლიდნენ რამდენი ყინული უნდა დადნეს, რომ მაგათმა გაცურონ პირდაპირ რუსთავიდან. დათვალეს და დალიეს. გამოგვიგზავნა ირმა მერებაშვილი. ვრცელდება ვიდეო, სადაც ასახული არიან სოჭის პლაჟის მაშველი. რა ქვეყოფილია.
ნახება რა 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 ოხში გენაცვა წავიდე წავიდე აი ოხ შევარდნე რა გინდა შენ რა წე აი პროფესიონალი ესე უნდა დადიოდეს ესე უნდა ჩამოდიოდეს ეს გადმოვარდა ვიცი ნახე ჯერ თავისი ენა გადაარჩინოს ოპ აი ეხა შენქენიო ამასობაში ვიღაცა იხრჩობა იქა ხო ის უკდება სიცილი არა იხრჩობოდა და ეხა ამათ გადასარჩენად მოდის სავარაუდო ახა ამას რო კიდე მანქანა დაეჯახა ეხა გადაწყვეტილია გადაწყვეტილება გადაწყვეტილება არ ძან წამოგავიდეთ და თავიდან დავიდეთ დაიცა მართლა უკან გამო კი კი ბოს უკან გამო დიდი ვერადიოდნენ და მაშველი დაგჭირებია და ფეხსაცმლის არა არა სხვა შორს იმიტომ რომ სურვარ ვარ ვიცი ვერიდები და შორს არ შევდივარ და შენ როგორც მაშველი ვინმეს გამოდგომი ხარ? სურვარ იცი? ალბათ ტივტივებ? ტივტივი ვიცი, ხო. და ამ ტივტივის დროს ვიქნებ კიდურებს და რაღაცა მიმართულებით შემიძლია გადავადგილდე, მაგრამ თუ დინებადია, ის თავის ჭკუაზე დამატარებს. რაც არ უნდა იქნიო კიდურები. ამიტომ შორს არ შევდივარ. მანდაც ტიტველი და შედიხარ? ხო, აბა. ჩაცმული ზვაში. აა. კიდე ერთი ვიდეო გვაქვს. მიდი. აა ეს იგი ო აი ჯანელა არა ეს ლაბაძია ტივტივებ ხო აი მაგას აკეთებს ქუჩაში მიცუ რა ხო ყავდიდობა სამსახურში მიდის მოუსვა სამსახურში ან საქმეზე ან პურზე ბიჭო ნახე რა მაგრა დამუღამებულია გიცის რა რას აკეთებს ეტა ღრმა არის ამ ქუჩაზე წყლი მან მაგეების მიხედვით არა აი აქ დეკინზე ვერ გავდივარ მან ძალიან ღრმაა და მეშინია ესე უნდა ბიჭო მე ჩემ ბავშვობაში მე არ მახსოვს მაგრამ ამბობდნენ რომ ეს რა ქვია აღმაშენებლის გამზირი პლეხანოვი ერქვა მაშინ დაფარაო ნავებით დადიოდნენ მე არ მახსოვს თვითონ ნავებით ნავებით დადიოდნენ მტკვარი ისე ადიდდა რომ ნავებით დადიოდნენ პლეხანოვზე შენ თუ არ გახსოვს პლეხანოვიც არ ერთმეოდა მაშინ პლეხანი იმიტომ რომ სანაპირო იბნ ალ მუჰამედი არა არაბების მართველი ირმა მერებაშვის მადლობა მან გამოგვიგზავნა გულითადი გულითადი მადლობა შემდეგი ამბავ გვაქვს პაკისტანის ხელისუფლებამ არალეგალ აზარტულ თამაშებში მონაწილეობისთვის 8 ადამიანი და 1 ვირი დააკავა როგორც გაირკვა ეს ადამიანები ვირების უკანონო დოღს აწყობენ დაკავებული ვირი კი ამ დოღის მონაწილე იყო დანარჩენი ვირები გაიქცნენ რაღაც ეგეთი იმ პროექტი ხო არ იქნებოდა არა ადვოკატებმა გაიხსნეს და ის 8 კაცი და 1 ვირი უპატრონო არა ის დანარჩენი ვირები დარგობდნენ ეს იმინა ხელზე მაგზავ მაგაზეთა ეს ერთი ვარიანტი ან მეორე ეს მოლაპარაკებული იყო იმ ვირებთან ეს მიდიოდა რომ გეშენა და რაღაცა ჩაწყობილ იმებს აწყობდა და დაიჭირეს ღირსია ესე უნდა არალეგ მაგრამ ეს რაღაც ცხენს გავს არ გავს ვირს ხო ესეთი თეთრი ვირი მე არ მინდა ეგ დამამძიმებელი გარემოება ცხენს რო გავს ხო გადაკეთებულია გასამოთ მაგის ხარზე იგებდა ეგ იმაშო ანაჩენი ვირები ძახოდე ამას ვის გაჭირვე ეს ცხენია ეს ძახო არა გაჭირვე ну кроқинებდა ну бацავდა კარგად რა პაკისტანი მე წაურეკავენ ისე უკუბიკებია და თო არა გიამირეკავს მაგრამ მე გადაურეკავ რატო არ დამატოვებია ეს ტელეფონი ზევით გინდა თუ არა გათიშე და აგდადევიო ხო და გათიშეო გითხრა გავთიშე დუნოთ დისტარბზე დავაყენე და გასკდა მაინც რეკვით რა ჩვენი ბრალი ფოდიში და როგორ ახერხებს ყველაფერი სხვისი დრამა? არა და დუნოთ დისტარბზე და ყველა მომაწოდე ერთი გადაურეკო კაცო. შემდეგ გამოგვიზანა მარიკა მაცუკიდი. განცხადება კონსულტანტის ვაკანსიაზე, სადაც ერთ-ერთი მოთხოვნაა, რომ კონსულტანტობის სურველი ზოდიაქოთი არ უნდა იყოს თხის რქა. ობაცოლი ყავს და ტვინს უბურავს. ხო, ან თხის რქას აქვს ცუდი პერიოდი და არ უნდა რომ ეს მაღაზიაზე გადავიდეს. ან შეიძლება თხის რქა ყავს უკვე ერთი და მეორე არ უნდა კონსულტანტი. კიდე რა მოთხოვნებია, მე არა ვარ თხის რქა და დაინტერესებული. კონსულტანტზე. ნახე როგორი როგორი სამსახურიშო, უნდა ურჩიოს. რაკენით იცი მანდ? გეტყვი, გაყიდვების სფეროში მუშაობის გამოცდილება გაქვს? გაქვს. კი. ხისრკა არ ხარ.
ხის რუსული ან ინგლისური ენის ცოდნა გაქვს ორივე თუ ნოტის დარწეგან გავიგეთ რომ ინგლისურს ფლობს თავისუფლად ორივე ვიცი მაღალი პასუხისგებლობის გრძნობა რა თქმა უნდა არ გავატაროთ არა მაღალი პასუხისგებლობის გრძნობა არ ჭირდება მაღალი მძიმე პასუხისგებლობის ამ შემთხვევაში გავდივარ შემდეგი დარწმუნების უნარი იცოცხლი კი ხედავთ კომუნიკაბელური და გუნდური კი ბატონო იცოცხლე გუნდური არ ვიცი მაგრამ გუნდური როგორ არა 4 კაცში მუშაობ 10 წელიწადია და არავისთან კონფლიქტი არ მქონია შემდეგი კი ბატონო. და დუღა ისეთი დეგის თუ დარწმუნებ წინაც გავიხსენო წინა დარწმუნების უნარი. მე კი ბატონო, შედეგზე ორიენტირებული იცოცხლე. კი, კი გასწრას. ყველაფერს კადრულობს, რომ ქალაქობანაში 5 ქულით მეტი. ჩემზე ვერ იტყვი, რომ პროცედურებზე ორიენტირებულია, არა. შედეგზე. ხო, და მორჩა? და თხის რქა არ უნდა. დილოცავს ამზე. დაიცა ერთი წამ. ეხა სამუშაო სახელმწიფო მითხარი, რა უნდა ვატეთო? აა, ეგეც არის? ხო, აბა ეხა ვაკმაყოფილებ და სამსახური მაკმაყოფილებს, მე მეკითხები? კონსულტანტი აი, რა უნდა კითხონ, რომ ვერ ურჩიო შენ? არა. არის. რა უნდა ვაკეთო? მიდი, კონსულტანტი უნდა იყო. რაღაცა პრობლემაა დათო. შენეთო, რა პრობლემაა? აი ეს არ მიდის ამაზე ესეთი უნდა იყოს ზესტაფონში მოიკლო გაყიდვებმა მიმიშვით რენეთ მიმიშვით ზესტაფონზე იმოწვეთ ქუთაის ან ის არის ეს არის ეს კომპლექსური პრობლემა ესეც უნდა ისაუბრო ხო და რაღაც ავტობანი რომ მორჩება გაიზდება და 5 წელი გარანტირებული გაქვს საფრანგეთში პანდემიის გამო მფლობელები ციხესიმაგრეებს ყიდიან ეს ციხესიმაგრეა ეს სიმაგრე, მაგრამ ეს იყიდება? სიმაგრე რო არა ზეთყო. აი გარშემორე წყალი აქვს. მე თუ მკითხავ ციხეობა უფრო არ ეთყობა მაგას ვიდრე სიმაგრეობა. და რა რა ფასად? დააინტერესა. არა, მეგობრებო, სამსახური დაიწყო ახლა და. ერთი ციხე სიმაგრე რო არის. ბეთანიაში ერთი და საფრანგეთში მეორე. კვადრატულობით იყიდება ეს ნე და საფრანგეთში არ არის ცუდი ნე. ხო, თლიან დიყიდება თუ შეიძლება რაღაცა მსახურების ფლიგელი ვიყიდო. და პანდემიის გამო რატო ყიდიან ციხესიმაგრეს? ახველებს ციხესიმაგრეს. ხო, ეკონომიკური კრიზისი. კრიზისი. შენახვა? მაყუთი ბატონო. ხო, ალბათ, რა ვიცი, ხა გაზი და შენახვა ციხეს უნდა გამაგრდიშიგნი და მორჩა. საჭმელი ხო გინდა რაღაცა? საჭმელს პატარა თავდასხმებით მოიპოვო. ციხეში მაგრე რო გაქვს საჭმელი არ არის. გამოდი ხარ იჭერდე შენ მიხარ ციხეში. ჯარაზე თკარებები იცა. ხო რა იღებს ტიდა. და დგას ახლა პოლიცია მუზეუმთან და იცახის ლაპაზე გამოდი. და შენ არ გამოდი. არა შენ გამოდი ხარ ბარკა. არ გამო. მოპარული ბარკალი კონგურიდან იყურები. კონგურიდან და კუპრსურე. ადუღებული. აქ არ გამედო ჩემო. ციხესიმაგრე ბიჭო, ისეთი რაღაცა. ეს ისტორიაში წერია. რა უხდება მოდი შემ ციხესიმაგრეს? რომ მიდიხარ ვინც ყიდის იმასთან და თქვენ ყიდით ციხესიმაგრეს, დიახ, მეყიდი. ავიღებ. ო, ეგ უნდა მე ისტორიაში წერია, ვიღაცამ ციხესიმაგრე აიღო. შეიძლება ბრძოლით კი არა იყო, იაფათ ჩაუვა. იაფათ აიღო. ბიჭო და რამდგომარეობა შავი კარკასი ციხესიმაგრე შავი კარკასის მდგომარეობა არ მდგომარეობაში ერთი ბძოლა აქვს გადატანილი მარტო კი ამას აკლია ხა თხის რქებზე არიყიდე და ერთი გვარის ხელშია მე 16 საუკუნიდან ცოტა პატარა არ არის შორიდან არის ეს შორს როცა არის პატარაა წინა გადაცემაში არა განჯრებით დავთვალე და ძალიან დიდი ციხესიმაგრე არც ისე ძალიან დიდია ამ ხელა პარლამენტი არ გვაქვს, როგორ რანამუსით ამბობთ, არ არის დიდიო. როგორ არ გვაქვს პარლამენტი? არ არის ეს დიდი, რამდენი ფანჯარა იქნება? 6 იქით, 6 აქით, 6 12 24. პრინციპით თუ 6 48 უკან. მაგრამ მარტო ესე ხო იქნება რაღაც ისე ხო იქნება. კაი დიდი ყოფილი. ეს რა? ლაბაძის ტელეფონი Do not disturb-ზე. ბიჭო, თავისი თამოხტა ზანდუკი. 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 ზანდუკშია. მართლა მანდ კიდე? ხო, ზანდუკში მინდა. თქვენ მოიგეთ.
ეხა უნდა გაეცნო და დაგელოდოთ თუ გათიშო. რაი? Do not disturb ze khoaqe. არ მუშაობს ერთო მაგ მოდელებზე. არა, აიძმაო. რა აიძმაო, ეკავდა, აიძმაო. მაგ მოდელებზე გააქვს უსტი რა, დიდ Do not disturb ze რო აყენებ. აჰა, აეროპლან მუძზე გადავდე. რაღაცა შენ როგორი გიგილჩ, შენ ტელეფონს ჭირდება ეს ძველი საბჭოთა ღილა კი როქონის გამოსართველი რა. ის ძალით და ჩაეტევა. მომეცი ჯიგო. ეს სანდუკი არ ყოფნის, ამას უნდა ალიბაბას როქონის ბიჭო. შეხედე ბიჭო, გეომეტრია მაინც არ გისწავლია, ამას დებ კუთხით და ხურავ. აჰა, გადადები. მაინც არ მოვარდე. ასეც დაიზღვია თავი. კარგად დადო იმანაც ის და. აკეთდადები, თორე კადრში იხტუნებს ეგა. რატო იხტუნებს? ხო ნახეთ რომ გადადო იმ ადამიანმა. შენ გონია ეს სხვა კადრში რომ იქით გადადო? აა, კარგი. ხრა შემაწუხებელი კაცია. ის ციხე უნდა გვეყიდა. ძო ციხეს იმაგრე რო გაქვა ფშე სხვა და ირად ფიქრი. სხვა ლეველზე ხარ. კი. გაბრაზდი და წახვედი თუ რატო დაქვა. თვალები გეტკინა? არა, მარიყო მეტინიოსი, არ გვაქვს. ეს იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი, გადავდივართ ტრადიციულ მეორე ნაწილზე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია რეზი არველაძე. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახარ? რა კარგია რომ ჩვენთან ხარ სტუმრად, გვიხარია, კარგი ხარ. მეც მიხარია ხოლმე თქვენთან ყოფნა. დიდი ხანია. არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში 2 წელიწადში ერთ ტრანსფერები თამახრა 2 წელიწადში ერთ ხელ უგადაა ხოლმე ესე და სამივე ძმარი ხო ჩვენთან ამყოფი. შოთი არის ამყოფი? კი. შოთი საქართველოსში არ არის ამყოფი, კაი ხანია. შოთი. ჩვენ ჩავაკეთე. ფორმისის რო ქონდა გადაცემა მაშინ. ხო, მაგრამ ჩვენ ვიღავთ. ხოშიანია რა ვიცი, სურათები, სუმ ამ სურათებზე ყველა დაიშალა ბიტლებით. თქვენ ხართ ჯოხებში და ყველანაირად რა ვიცი. დაშვები როგორ ახარ ამ სიტუაციაში? რა ვიცი, თავიდან ისე ვიყავი რა, რომ არ მოგატყილო რა. დაეცი? დავეცი არა, ხა ესე თლათ არ გამთხლეულ ვარ მიწაზე, მაგრამ აი როგორ ვიყავი, იცი? აი ინბაზეც მეკეთა. ხელთათ მარებს და მე ეს მასკაროა ეს კიდე. აქ რო ხო, ხო, მიგრასაშინელებ ერთხელ გავიკეთე და ქალში გავედი და აი ინბადე და ის თუ გეკეთა ცხენი და დიდი შუბი გინდა და რა ის. ხო, არა ბანზე. ხო, ეგრე დაახლოებით ისე ვიყავი რა, ძველი ესეთი ის რა ქვია შოტლანდიელი წერა ნორვეგიელი წენოსანივით ვიყავის სიტხეს დაგქონდა ალბათ სხმული ქონდა ყველაფერი სიტხეს დამქონდა თუ კიდე სახში მქონდა აჩი მიყიდა ორი ცალი ისა დეზობარიერი აი ფეხის ხასაცმელი ხო ერთი 4 თვის კერო არავინარი თო დეზობარიერი აი ხო მართა მანამდე იყიდა დერასგებიცე დაიწყო თუ არა ისა პანდემია არ აი სანამ ეს უკვე რეგულაციებში შევიდოდა რომ ფეხებს ჩაჯექი მე დაიწყი ჩვენ სამში მაგას ვაგეთებდით ხოშიანად რა ესე ჩამოფარებული ხელთათმანებით ბახილები კარებში ვინ შემოვიდა და პირდა პირში ბახილები დასხმა ხელებს აბაზანაში და მანამდე ფეხებს ჩაალაგებდა იქ ხოშიანად იმისავით რა გარეთ რო ალაგები ხოლმე ფეხსაცმელებს. სხვა ჩვენ აბაზანიდან ორ კვირაში უშვებდი. სახლიდან რო შემოდიოდი ორი კვირა ამუშვებდი სახლი. და მე იმაშოვდა და მე მეორე ვიფიქრე რომ აი არ დაგიგროვდა თორეში რა ქვია. ამ რამა ინტერესებს ხარ? აი არა ერთი და სამივე ძმა მაგალი ხოლმე ვიხარ. мама შენზე დადის ლეგენდები. мама ჩემსაც ნუ როგორ არის იცი ხა ესე მიდი რა ის მომიყევი და ეს მომიყევი ხა ესე ხوار მომიყვება მაგრამ თვითონ ცხოვრების წესი აი რაღაცა ლაღი აი წრე გადასული და თქუაზე გადასული არც кейფი არაფერი ესეთი მაგაცები ყავს და თვითონაც ისეთია და სულ ისე მოდის რომ კაი გამოდის რა იტოქში მაგედან ყოველთვის ყველაფერი რა იმდა როგორც კი მიხვდებიან რომ აი ის იქეთკენ არ წავიდა და არ წამოვიდა და მე ეს ისტორიები რჩება ამ იმაში და თბილისი ხოცი როგორი ქალაქი არის საერთოდ ზოგადად საქართველოს როგორი ქვეყანა კაი ამბავს რომ გაიგებ რაღაცა საინტერესო რო ხდება კარგად რომ მოგიყვებიან მოკლედ რომ მიდის გადაობა და რომ მიდის ეს ყველაფერი კონტექსტში რო ჩდება ხვდები რომ არც ეს უდათ არის საქმე ხანდახან ეს ზასტოია ხო რა ვერაფერს ვერ გაიგებ ახალს არაფერს არ მოგიყვებიან არაფერი არ ხდება და ხვდები რომ რაღაცა ცოტა მრუმე ხდება ხო ცოტა უდათ არის რა საქმე და მაგაზე ერთი კაი ისტორია არის რა მოკლედ ორი ძალიან ესეთ სახელებს და გვარებს არ ვიტყვი ძალიან ცნობილი კარგი ესეთი არაჩვეულებრივი უფროსი თაობის ხალხი წავიდა პარიზში ხო და ერთმა ერთი ძალიან იმდომებს რა რომ აი იქ წაიყვანოს აქ წაიყვანოს ხა აი პარიზში ხა რა შეიძლება რა რომ
ფეხით გაისეირნო, ამ კაფეში დაჯდე. ხო, ამ კაფეში დაჯდე, იმ კაფეში აქ ხემინგუე, აი მაშვებოდა რა ქვია, საუზმობდა. იქ რაღაცა მე იქ შანზელიზეზე პიანო ბარში შევიდი და მუსიკა ორივეს უყურს. რაღაცა ერთი დღე, ორი დღე ხეს. ან ერთ-ერთს აღარ მოწონს ახლა ეს და გაისეირნე. ისე კულტურა ამოურიდა. ხო, ფილიში უნდა რა, ხო ეს ხარა და ეს ვეღარაწონებს ახლა და ანდროს ეს მას მიძლობსავით რა და ხო და ეს დაიწყოს ესე უკან ხელებს და თანის აპარე აი ფელის კოშკი გამოხედავს ამ ტრიუმფალნეაკას წავა მოლენოს კიდე ერთხელ შეხედავს იქ მომპარაზე გაიზე და აა რამდენი შეიძლება ახლა და ხო საღამოს რესტორანში ზიან და მე მივხვდიო შენო ბადო ხარო ესე მოწყელილიო ეს გონ მას მიძლებს რატო ესე უნდა იმიტომ რომ აი თვალები რომ დავხუჭეო ვიფიქრეო რა აი რა შეიძლება ეს კაცი ფიქრობდესო და იცი რა ფიქრობ, ხო? ეხა აქედან ამსვა და ამსვა და თბილისში ძალე პანაშვიძე დავსვა. რო ხოზე ხარი კრამი? კრამი ახალი გამოგვიდა სიგარები გიძღე როგორ არა მე მოხდეს აი იქ ვიღაცა რაღაცა თქვა ასე რაღაცა ჩვენ და ხო ამდენი ზეგმეტი სიყვარულით ამ რაღაცა ამ რა ქვია ძმაკაცობი და რამე იქაც ხო მაიმონებები მიდის და რაღაცა ხო ვინ დარჩება ამ აღა ვინ და მამაჩემი და მამაჩემი რო დარჩება იასნიაო და კიდე ვინ დარჩება ფეხბურთზე რა ხდება ჯარ ვიცი ფეხბურთზე რა ხდება. ეხა არის ბევრი გაუგებრობა ფეხბურთში. რაღაცა მიმართულება არის. დამთავრებისკენ მიდის ჩემპიონატები, ზოგმა ვერ აიღო ეგ რისკი, ზოგმა ფედერაციამ და რა იმ დღესაც რა დღესაც შეწყვიტა ჩემპიონატი ვინც რომელ ადგილზე იყო. ისე დატოვა. ჩვენთან ისეთი რამე მოხდა, რომ შეიძლება შეწყვიტონ ჩემპიონატი. ამა მითხარი ამ სამი ბრიფინგი არის დღე ყოველ დღე რომ ცაერწვეთოვანი გზით გადადისო ეს ვირუსიო და ფრთხილად იყავით და წინა ტურში ორი ფეხბურთელი სხვადასხვა გააგდეს სხვადასხვა თამაშ შეფურთხები მეც ეს მოგადურება ხოდა ხუიჩნიდა რაგინა ისეთი გამწარებული იყო რომ ყველაზე საშინელი რაც იყო ეგ მოიგინე მაგათი მიცეს უკვე დისკვალიფიკაციები ასე რომ არ ინერულო თან ორ კვირიანები. არა, კარანტინშიც რო ჩაჯდებიან და არაფერი რო არ გამო. მაგრამ უკვე ეხა ვის მიწეს, ვისაც შეაფურცხებს თუ ვიცი. არა, ესე იყო. ერთად იყო ესე და გზაში რამდენს მოხდებოდა კიდე წარმოგიდგენი. გზაში რამდენს მოხდებოდა ხო და ეს დროს ესეთი ის როგორ შეიძლება თავშე უკავება. ირიქით არის ეგ რა ის. ხო და კიდე რა უპასუხეს გამო. აი მაგრამ საინტერესო რაღაცები ხდება ესე იგი ჩვენთან თუ ჩამოვა ვიღაცა ფრანგი მაგალითად ხო, საფრანგეთის ნაკრები. შემოვიდა ითამაშებს. კი, და შენ თუ შენი ლეგიონერი გინდა რომ გამოიძახო, ორი კვირა. ანუ ჩვენი გუნდი ვერ დახვდება. ხო. ან სხვა ქვეყანაში უნდა ვითამაშოთ, სადაც ორივეს უშვებენ, ან თუ იმათ ჩვენი ეშინიათ როგორც ინფექციის გადამდებების. იქ თუ მოედანზე ჩვენ ერთმანეთს შევხვდით, ეს ხალხი რომ მე უკან დაბრუნდება. ხო, დაუშვათ ჩავეხუტი ან შევეტაკი ან ეს ხალხი და ის ხალხი. ის ხალხი, ხო, მე ესე რო არ შევეტაკოთ და კარიდან კარში შეჯდე დროს თამაში. ამბობენ, ამბობენ, რომ 7 წამია, აი 7 წამიანია ესეთი კონტაქტი. კონტაქტი თუ არ შედგა. ან კბენ. ესე, ხო, ან კბენ. არ გადადის ეს ეს ის, მაგრამ ვეღარაფერი ვეღარ გავიგე ის ჯანმოს კაცი. დილას გამო აი გამშაბათია უძახის. საღამოს იძახის რო. პარასკევი არისო. მერე შუა ღამისას იძახის რო კვირაა უკვე აი ვერა ვერა და ვერა გადეკოთ ვერ დავეწი მაგ კაცს სვათაშორის რა ასო მე და სუამატებს ხო იქ რაღაცა ცოტა ისეთი ხალხი ხო სხვები ხო ზიან ხომ ისინი აბზარ ლაპარაკობენ სხვა ქვეყნების მე და მეც ერთი პერიოდი მქონა ყველაფერს ვკითხულობდი რა და მან ჯანმომ დაანამჭრა იმიტომ რომ იმდენად ითვლებოდა ეს ყველაფერი რომ ვერაფერს ვერ ვიგებდა პოსტ ისარ იმ ქვეყნების რომელსაც კარგი შედეგები იმათ ჯან მინისტრის ან ვიღაცა ვინც გამოდის იმათ სახელი იმას უნდა უსმინო და ყველაფერი კარგად არის რა მან დიდი რო რო რაღაცა აი ამ იმაზე რა ამ გაუბედურებულ სამყაროში აი რაღაც პატარა კარგი ნიუსი რო გამოჩდებოდა რო ზედაპირზე არ გადადის თუ 27 გრადუსი და დაცხამთელ სოფლიოში და დილას გამოვიტოდა და ზედაპირზე იყოს ხელი არ არის კი არა კლაუდება ეს კლაუდება ეს აი რა თიცრო დაადებდი თუ არის ხარ უკვე ნებისმიერ ნათელწები კლაუდები რა ნუ აი კეცბარო იძახო გეუნები რა ეს
აი ესე მთელი სამი თვე, აი ესე მის მეტი არაფერი. ხო არიცით რამე თქვენ, აი თქვენ ხო არა გაქვთ, მაგრამ მოსა შენ მაგალითად ფიზიკა, მათემატიკა. რაღაცა უბი გასაული რაღაცა. ჯერმოსკაცრო დაურეკოს იმ დაგითხრა. რა იცი, აი რა შეიძლება რომ აქედან გამოვიდეს ამ საქმიდან. როდის გაჩერდეს, წამოვა გამოვა ვიღაცა გერმანელი, მე გიჟდები გერმანელებს რა. ზოგადად მაგას საჭირო მომენტში და ითქვის რა რაღაცა იმის ოფის რაღაცა ლაბორატორიაში გადაწყდა რომ ნოემბერში აუცილებლად იქნება ვაქცინა და ვაქცინა თანაბრად გადაუნაწილდება ყველა უწეოს და მწეოს და რაღაცა დილა გათენდება და გამოვა ჯან მოსკაცი არაფერს არ უშველის ეგ ვაქცინა ეგ კლავს ეგ ვაქცინა არ გაიკეთოთ ეგ არ გადაგარჩენს არ არაკი არა 80 არა ხო არა ეგ არ გააზრე არა აქვს ეგ უფრო საშიშია ვიდრე ვირუსი ხო ჯერგეთ ეგ არ იქნება ვაფშე ეს არ იქნება ეს კაი მეც და მაინტერესა ლაბაძემ თუ იცი მე ამდევრი ვილაპარაკენ და ყველაფერი იქნება კარგად. ესე მოკლე? ეხლა შესუსტდება, შესუსტდება. არა, ეხლა შესულია ჩემი ახლობელი. ეს ტაქსი რო არის. ეხლა შეჭრესთან. შესუსტდება. მეგეთყვი რითი დამთავრდება. ეს წელიწადში შეიძლება ეს ვირუსი COVID-19 სანატრელი გაქვს. გასწორებული 20. არა, ციტატიში გახდე შესათ. ვინმე სტუმოვეს? მაგას ნიტი რომ მიესხა შეიძლება დაკიჩი. ისეთი იშვიათი და სათუთი და მოსავლელი რამე გახდეს რა. დაი რა, ამოუცნობი. არა, ამოუცნობი არა. სათუთი ჩვენი სიამაყე. ახალიზის რო ახალიზო და დახოცავს ხალხი ჯერ ის ახალი ზოოპარკი რო გვექნება მანდ ეგ COVID, მაგრამ COVID 20 არ გახდეს ეგ მემეში. არა. არა. კენტებია, კენტებია საშ 20 არ. 20 პრობლემა. არა, ახალი 20 20 ეგ 20 იმ დღეს მქონდა. ყველაფერი გადაიდო, ხო იცი 20 20. საერთოდ ვერ სულ იმაში. ხო 2019, 2018 ეს არ ლაპარაკობდნენ ხალხი. ამაზე 2020 არ არის 20 20 20 20 ლაპარაკობდნენ. არაფერი არ. ეგ არის ამოვარდლილი ნაწილი. არაფერი არ გამოვიდა 20 20. გონია რომ შემდეგ მოსვლაზე არაფერი ის არ გვექნება, არც პანდემია, არც ის. 2024-ში. რა? სოფლიო ჩემპიონატი. შემდეგი მოსვლა. შეროდის გიწევს, ეს გამოითვალა რა. გააჩნია ხა თუ არ ველაძებს ერთ იმაში გაიყვანთ ყველას. თქვენ ქოტა გაქვთ. ხო, ესე იგი 22-ში, 24-ში, ესე იგი ორი მოსვლა გვაქვს სოფლიო ჩემპიონატამდე. თქვენ მე მგონი უნდა მივცეთ უფლება რომ გადაცვალონ რა ქოტები ერთმანეთში. ხო, დაურეკეთ ერთმანეთში, როგორც შემდეგში დაურეკოთ ხო აჩის და თქვას რომ არა, მე ვერა და ისედაც ეგრე იყო ხო, მეც როგორი იყო ფეხბურთი დინამოში დაიწყეთ თამაში, ხო არის ყველას რომ რაღაცას ურიგებენ. ჩვენ სამს ორს გვაძლევდნენ. მართლა? დედასგები თუ მართლა იკმარეთ თქვენ ამ. აუ, ვისაც აი შვილებს ფიცავ, აი მაგალითად მოიტანეს 25 წვილი ბუცი. 22 ბუცი. და არიგეს თითოს თითო, ჩვენ სამს ორი. ფეხი მაინც ხოშა პიჟამო გამიგია მოიწონა. ყველას ერთნაირი ფეხი ხო არ გეკნება, ბუცი როგორ ერთი ან ჩანთა მაგალითად, ხა? ერთი წვილიც აწწა. ხო, აი ეს ეკონომია იყო ეს. ეს საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი ხო, როგორი ჩემპიონატია რა. ეს სულ რაღაცა მაიმუნობას უჭირდება რა. აი სულ აი რა ბოდიში ამ სიტყვისთვის და აი რაღაცა, აი სულ რაღაცა უნდა ქნა რომ არ დაგწვან და არ დაგუბონ. ეს ახლა მითიკი არ არის რომ აი პატარა გუნდებს და ქართულ გუნდებს, აი მინდოდა რაღაც ის ქართულ გუნდებს და ქართულ გუნდებს და რაღაცებს, ხო სულ მაინც იყო რა ეს ისა რა ქვია, გადარჩენა ახლა ეს ორი ერთად რომ მოხდებოდა, ერთი უნდა გავარდნილიყო, ახლა იქ შენი გადარჩენა წარმოუდგენელიო. სულ რაღაცა ჭირდება რა, საბჭოთა კავშირის ჩემი ან ცოტა საჯივი უნდა სახში მოგეხმაროს, ყველაზე ხან წინადღეს მაგრათ უნდა აკეიფო ან რაღაცა რა, რაღაცა სულ უნდა რა, მოკლედ ცხონებული თამაშის გარდა ცხონებული ისე რა ქვია დავიდიჩი იმას ეუნება რა ერთად არიან ესეთი ის არის რა ყიფო და რეზო ძოძუაშვილი ერთად არიან ისე რა ქვია საქართველოს ნაკრების მსვლელები და დათო ახოდვარი იმის შინიკის და ორ ტურში ზედიზედ 99 წუთზე 1-0 იგებდა და გაუშვა გოლი რა დათომაც შეჩივლა ესე რომ ისე რა ქვია მიხიჩო რა გავქნაო რა მეორე თამაშია ზედიზეთო, ბოლო წუთზეო უშვებ გოლსო რა. აი პროფესიონალად გითხრა რა. და რა უკრა, იმან არის რა უთხა, მიეც ზაჭ ბული და ორი წუთი დაგრე და ამთავრე. აი ტიპიური, რა თქმა უნდა, ფეხბურთის ცოდნა, მათემატიკაა, რა თქმა უნდა. კაი, მესამე ნაწილი გვაქვს ესეთი.
ვიდეოები გვაქვს და სადღაც წდება და უნდა მიხვდე? მიხვდეთ რა მოხდება. ხო, ჩვენ არ გვაქვს ნანახი რა. როგორ გაგრძელდება ჩვენი ვერსიები, უნდა თქვა. თქვენ თუ ნანახი აქვს, კი მე. არა. მაბითურებ. ისაა სერიოზულ თამაში ხალხი ეს წელი. აქ რა მოხდება? აქ კიდე რა გაარტყავს თავისიანს. ის ყითლები ხომ ძველები არიან? არა. ისინი უტევენ. არა. აბა სამი ერთზე უტევენ? ხო. აი, ყითელმა ჩალაწოდა. კი, ყითელმა. ხო, ესე იგი ნახე რა ჯიგრები არის. ორა დაცვა ყავთი რა. სამი კაცი დაცვა ნახე როგორ მორბის იგი და. და შარფი. კაი და რა მოხდება? შენი ვერსია რო ფეხსაცილებს მეკარე? ხო. და ესენი წავლენ სამივე შესაძლებელია და ვერ შეაგდებენ. მე მგონი აი ეს გაიტანს და მწველი გაიტანს. მე მგონია რომ მეკარე მოიწესებს და ბურთის მაგივრად აი შუას მოხდება ძალიან უხერხულად. ისე რომ არ დააგვიწყდება. ფეხი ხო არ დააგვიწყდება, არც მას და არც გულს შემაძლო. მე მოკლევადაში რა ხდება ის გინდა თუ გძელოდიან. გძელოდიან რა? გძელოდიან აი იმის დას. მეკარი გძელოდა. შეუყვარდება მეკარის დედა. კაი, მაგრამ ეს რამდენი ხანი ეგეთი დგომა ესენი როდგანან მე არ მინახია. ოპა, რა გითხარი? მოიცავ. რა გითხარი? ნანახი კონდა. არა, შენი ხავი რომელიღაც. მე ესა ვარ. კი. ავარი ბარის ბუნდა. აბა აქ რას იზამ? ცხენიანი კაცი გარბის? აი, ძალიან ცუდად მოდის იქიდან ველოსიპედისტი, ხო? ის ველოსიპედია, მე მგონი შენ ახარის რაღაც პარაპლანი. არა, არა, ველოსიპედისტი, ან მოტოციკლეტა, სკუტერია და რაღაცნაირად აი ეს გეოგრაფიო წარმოვიდგენ. ის ყვეთ სადღაც უნდა გადაიყვეთო. ეს ხენის გაიჩოლაყია, ვერ იცის ველოსიპედისტი მოდის თუ კარავია ნეტა ის. არა, არა, ის მე მაქვს ვერსია. აბა, ვიღაცა გადმოვარდება სავარაუდოდ მანქანის ძღოლი. როგორ წარმოვიდგენ? მოივე გადმოვარდნის კანდიდატია და ის გადმოვარდება? სამივე გადმოვარდება მანქანის ძღოლი. კადა მე კიდე მგონია რომ ის გაასწრებს იმას, რა ქვია, იმ მე მგონია რომ ის გაასწრებს სტაფილოსფერ მანქანას და აი ამას კატერი და ის როგორც შეეტაკენ ერთმანეთს რუსთავში ნივა ისეთი რამე მოხდება. მე კიდე მგონია რომ იმას გაუთავდება ბენზინი სტაფილოსფერ მანქანას. ზეთი აუნთებს და ჰე მიდი აბა ნახოთ რა შეასკდა რა. აა, უბრალოდ შეასკდა. აა, ისე შეასკდა. აა, რაღაც უღიმღამო რამე იყო. ესე რამე ეფექტურს. არა და ის შეხედე, კარგად მიდიოდა ის. კი, აშკარა, ყველაფერი კარგი იყო. ყველაფერი კარგად იყო. რამდენი და ის. რამდენი კარგი ვერსია ქონდა და მართლა მაინც ეს დებილობა. ის იგივე ადრე გააჩერეს, თორე იქ ძღოლი واردდება მე რა. ეს ველოსპედრო და ეჯახა მანქანის ხოლმე. აა, ნახე. აა, ის მას ცდილობს. საჭმელი აიქნია. ან აიქნია აცილა გაირტყა სახეში. მე მგონია რომ გამწოვი გაიწოვს ეს საკი. უუ და აბა. დაიჭედა. გამწოვია. გამწოვი წაიღებს ჩიჟიპიჟი. ან მიკრავს ლაბაძე. შენი ვერსია რა? სამზარეულოს კაცი. ჩემი ვერსია წესით ეს უნდა აფეთქდეს ახლა, იმიტომ რომ ზეთი აკეთებს და არა, აი ეს როგორ პროფესიონალურად მიუდგა ზეთი, რომელ ზეთი აკეთებს? ვირჯინ ოილით აკეთებს. ოლეინად. რაფინირებულია თუ ოლეინად? ვირჯინ ოილით ზეთი, მაგრამ მე ვარ ხო გამწოვი რო გაიწოს ეს გიდიაც მომწონ. მოგითხარი გაიწყავს ეს. აუ გაიწყა და დაიწვა და რა საჭმელი გააფუჭა იფიქრა ლაბაძე. არივარგებდა ეგ საჭმელი. ისე დაი მაგის გაკეთებული არმი. არმი და არაფერი. სახში ვერ შემოვიჩო. აუ ეს ნახე. აუ ეს არ დამთავრდა. პამპლონა ეს ესპანეთი. აი ეს გახსნის ამას იმას. აი ამ ტუსიკს. ქვედა ბოლო. თუ რა ქვია მაგას? ტუსიკი. ტუსიკი. და მე რა ავწოდო? ტრუსი. ტრუსიკში გაუყრის და ტრუსიკი აღმოჩნდა ძლიერ და რკას მოტეხა. მე ერთი სიტყვა ვთქვი რაც და ოღონდ ხელში რა უჭირა რაღაც თეთრი დროშა თეთრი არ უნდა იყოს. უა! ვახალაც მაგამოდგა. ეს ვაფშე არ იყო სასაცილო. ბიჭო. არა ხო ეს რო წარმოგიდგინე. ეხა არ ეყოფა ეს ბთღნად. ვირა. დამთავრდა. მოჩე წავედი მე. მადლობა რომ მოხვედი. ამით იგი გემშვიდობები, დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ზუსტად ერთ კვირაში კვლავ შევხვდებით საქართველოს პირველი არხის ეთერში იქნებიან კაცები.